גם על ג'ובד ברשבו, תוך התרזה, הקודה, פרינצסה, פיטרש, שואל מורדית מריסטן סלונצ'י. דאודה שמקריץ' עוד מבינחת. מה מורדי מריסטן פרבי ששקריץ' את נחת. רוגוג'ר, מסה ביבה, נחת. Ձ ձեր վինա մաղթ թմեպս, ռոմ կարգատ շեմի գրիչոտ, ասե լամազատ, ես չույնի լամազի ստիլիստ իմարի, թոլեպ շի մասկա, հարա ուշաս, չին տախուջը թոլեպի մանատ, այդ դավից գտ բավշվով շե գրիչա, նախոտապը ռոգոր մողղթեպը անաս մոգլ Մարիս սալոնշի խատեպիս կոտխի ապ սակեր, ունդեց դվաղոտվալի էրոտ մանամդ է։ Սետի լամազի։ Հատեպիս կոտխի։ Մարի։
აბა ბავშვებო, თუ იცნობთ ანას. ანამ თავისი თავი ვერ იცნო, ვერ ვცნობ მე ოჩემ თავსო და. ეხა დავარცხნის კიდე ლამაზად. დავარცხნის კიდე მარი ლამაზად და აი მე რე ვნახოთ როგორია. ნახეთ მარის რა რა კარგი რაღაცნია თანავეცი. აი ეს ავარცხლები ასო პარიცი. სავარცხლები. ეგარ კიდურთი სავარცხლები. შელები. ეგარ კიდურთი ზოტო შელე. აი იმ ფერად-ფერად ჯურჯლებში არის ისე. შელები. კი. ოჟელები ამარი. კი. შელები, მუსები. სადა? მუსები? მუსი. А запах какой, посмотри. Вкусный. გალამაზებული ანუშკა. ხანდაჭა ჩოკარი. აბა დაგვენახი ანუშკა. დაბზრიალდი აბა სკამზე. აბა. კრასატა? და. აბა მადლობა მარის. მადლობა.